ჩვენ საუბრობდით მყიდველების დივერსიფიცირებაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ბიზნესში მათი ბაზის გაფართოება, ასევე ისევე როგორც მყიდველების დივერსიფიცირება, მიმწოდებლების დივერსიფიცირებასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რაც უფრო მეტი ბაზა გვაქვს და რაც უფრო მეტ მიმწოდებელთან გვაქვს ურთიერთობა, მით უფრო მეტია შანსი, ჩვენ ბევრად უფრო უკეთესი პირობებით შევძლოთ იმ ნედლეულის რესურსის თუ საჭირო ტექნოლოგიების მიღება, რომელიც საჭიროა ჩვენი ბიზნესის გაკეთებისთვის. თუ ჩვენ ვართ დამოკიდებული მხოლოდ ერთ მიმწოდებელზე, ყოველთვის არის შანსი, რომ ამ მიმწოდებელმა გაგვიძვიროს პროდუქცია, ან გააუარესოს ხარისხი, რაც საბოლოო ჯამში ჩვენთვისაც რისკების შემცველია, რადგანაც ეს პირდაპირ აისახება ჩვენი პროდუქციის ხარისხზე, ჩვენი პროდუქციის ფასზე და საბოლოო ჯამში რეალიზაციაზე და იწვევს ერთგვარად მომხმარებლის უკმაყოფილებას. ამიტომ მუდმივად უნდა გვქონდეს განახლებული მიმწოდებლების ბაზა, რომ ჩვენ უკეთესი პირობებით, უფრო გარანტიებით გვქონდეს იმ ტექნოლოგიების, პროდუქტის თუ ნედლეულის მიღების საშუალება, რომელიც აკეთებს შეიძლება ითქვას ჩვენს ბიზნესს. Forbes იძლევა ასევე საკმაოდ საინტერესო რეკომენდაციას, კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით, რომ უფრთხილდით მშიერ მომწოდებლებს, რომლებიც მზად არიან, იმუშაონ ძალიან იაფად, ან მოგაწოდონ პროდუქცია ბევრად უფრო შეღავათიან თუ შედარებით იაფასებად, ვიდრე ეს თქვენ გაქვთ დღეს, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ხარისხის ხარჯზე, რაც ასევე საკმაოდ საფრთხე შემცველია, რადგანაც ხარისხის გაუარესებას მომხმარებელი, როგორც წესი, ძალიან ცუდად რეაგირებს და არ პატიობს არც ერთ იმ კომპანიას, რომელიც ხარისხის ხარჯზე ცდილობს გარკვეული ეკონომიის მიღებას. შემდეგი საკითხი ეს არის, როგორ გავყიდოთ პროდუქტი. პრაქტიკულად ყველა ბიზნესი დგას გაყიდვებზე. თუ გაქვს წარმატებულად და კარგად აწყობილი დეპარტამენტი, რომელიც აქტიურად მუშაობს მომხმარებელთან, აქტიურად მუშაობს სეგმენტზე, ბიზნესი არის წარმატებული და შეიძლება ცუდად აწყობილმა დეპარტამენტმა ძალიან კარგი პროდუქტი და ძალიან კარგი იდეა დააყენოს საფრთხის ქვეშ. ამიტომ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში აუცილებელია ფორმირება აი ამ გაყიდვების სამსახურის და შემდეგ სწორად განსაზღვრა იმ წერტილები, სადაც უნდა გაიყიდოს ის პროდუქტი და როგორ უნდა მოხდეს მისი მომხმარებლებამდე მიტანა. არსებობს რამდენიმე სქემა, მე ზოგადად ვისაუბრებ ამ სქემების შესახებ, რომლითაც ხდება მომხმარებლებამდე პროდუქციის მიტანა. ეს დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, ამ პროდუქციის სახეობაზე და იმაზე, თუ რას ვაკეთებთ ჩვენ და რამდენად მასიურია თუ ელიტურია თუ ვიწრო სეგმენტი ამ პროდუქტის მომხმარებელი. პირველი ეს არის, შეიძლება პროდუქციის რეალიზაცია მოხდეს გაყიდვის არხების საშუალებით და დისტრიბუციის საშუალებით, ანუ თუ ჩვენ ვაწარმოებთ მასობრივ პროდუქტს, რომლის მყიდველი შედის იმ სავაჭრო წერტილებში, სადაც უნდა არსებობდეს ეს პროდუქტები, ბუნებრივია ჩვენ გვჭირდება გარკვეული შუალედური რგოლი, რომელიც ამ პროდუქტით დატვირთავს სავაჭრო ობიექტებს. ეს არის ერთ-ერთი გზა, როგორ შეიძლება შევიდეთ სავაჭრო ობიექტებში და განსაკუთრებით აი კვების პროდუქტები, მასობრივი მომხმარების პროდუქტები, აი ამ გზით ურთიერთობენ მომხმარებელთან. არსებობს პირდაპირი გაყიდვის არხები, როდესაც ჩვენი პროდუქტი არის ისეთი, რომლის პრეზენტირებას უშუალოდ ვახდნით მომხმარებლის წინაშე. მაგალითად, იგივე ტექნოლოგიები, საბანკო პროდუქტები თუ სხვადასხვა ტიპის სერვისი თუ პროდუქტი, ჩვენ უშუალოდ უკეთებთ პრეზენტაციას მომხმარებელს და ამ პრეზენტირების საფუძველზე ის იღებს ყიდვის შესახებ გადაწყვეტილებას. გარდა ამისა, არსებობს სქემა, რომელიც არის ბრენდირებულ მაღაზიებზე აწყობილი. მაგალითად, კომპანია შეიძლება ქონდეს საკუთარი ბრენდირებული მაღაზია, ეს არის მომხმარებელთან პირდაპირი ურთიერთობის გზა და ამ გზით ცდილობდეს საკუთარი პროდუქტის რეალიზაციას. თუმცა არის კომბინირებული სქემებიც, როდესაც ბიზნესი, კომპანია პროდუქტს ყიდის როგორც პირდაპირი გაყიდვის გზებით, ასევე არაპირდაპირი გაყიდვის არხებით და ეს ერთგვარად ავსებს ერთმანეთს. Ну, აქ არის მოტანილი რამდენიმე
მაგალითი, მაგალითად General Motors და Coca-Cola აქცენტს აკეთებენ დისტრიბუციაზე, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ძირითადი ფოკუსი, სადაც ხდება ამ პროდუქტების რეალიზაცია და ასევე სხვადასხვა ტიპის კომპანიები, რომელიც აქ არის მოცემული, როგორ ურთიერთობენ მომხმარებელთან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაყიდვის ნებისმიერი მეთოდის შექცევის პროცესში უნდა დავწმუნდეთ, რამდენად შეესაბამება ეს ჩვენი ბიზნესის ძირითად სტრატეგიას და სწორედ ამის საფუძველზე უნდა მოხდეს გაყიდვის არხების შერჩევა. შემდეგი საკითხი არის, როგორ გავავრცელოთ ინფორმაცია ჩვენი პროდუქტის შესახებ. ეს პირდაპირ კავშირშია სწორედ ჩვენი გაყიდვის არხების სწორად შერჩევასთან, ანუ სად არის ჩვენი პროდუქტის მომხმარებელი, რომ სწორედ იქ მოხდეს ინფორმაციის მიწოდება, იმ ინფორმაციის მიტანა მომხმარებლებამდე, რომელიც აუცილებელია, რომ ჩვენი პროდუქციის მომხმარებლებმა იცოდნენ. ბუნებრივია, არსებობს ინფორმაციის სხვადასხვა საშუალებები, ტელევიზია, რადიო, პრესა, იგივე ინტერნეტ საშუალებები და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, სად ატარებს ჩვენი მომხმარებელი უფრო მეტ დროს, რომ სწორედ იქ მივიდეს ის ინფორმაცია და იქ განთავსდეს ის ინფორმაცია, რომელიც მომხმარებელმა უნდა აღიქვას. გარდა ამისა, არსებობს სხვადასხვა რეკლამის კიდე სხვადასხვა ტიპები, იგივე უშუალოდ პროდუქტთან, სადაც პროდუქტი არის უშუალოდ პროდუქტთან ახლოს საინფორმაციო ნაკადების არსებობა, იგივე აქციები თუ სხვადასხვა ტიპის პრომოები, რომელიც უშუალოდ პროდუქტის ღირებულებებს უსვამს ხაზს და ამიტომ სწორად შერჩევა, თუ ჩვენ ვიცით ჩვენი აუდიტორია ზუსტად, ჩვენი აუდიტორიის ქცევა, ბუნებრივია, ჩვენ ვავრცელებთ ინფორმაციას იქ, სადაც არის ჩვენი მომხმარებელი. მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივე მასობრივი პროდუქტი, როგორიც არის ან თუნდაც მარკეტი ჯეოსელი, ნატახტარი და ასე შემდეგ, მისი რეკლამირება უპრიანი იყოს ისეთი მასობრივი საშუალებებით, როგორიც არის ტელევიზია, მაგრამ ისეთი ელიტური პროდუქტები, როგორიც არის მაგალითად თუნდაც საქართველოს ბანკის სოლო, რომელიც მინიმუმ 3000 ლარიანი შემოსავლის ადამიანებზეა გათვლილი, მისი რეკლამირება, რა თქმა უნდა, არ არის ეფექტური სატელევიზიო არხებით და ჯობია მსგავსი ტიპის პროდუქციის რეკლამირება მოხდეს თუნდაც საქმიანი ჟურნალების ან ისეთი ბეჭდური მასალების შექმნით, რომელიც უშუალოდ მივა იქ, სადაც ამ პროდუქტების მომხმარებლები იყრიან თავს. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ინფორმაციის გავრცელების არხების შერჩევა პირდაპირ კავშირშია გაყიდვების არხების შერჩევასთან და პრაქტიკულად გაყიდვების დეპარტამენტი და სარეკლამო თუ მარკეტინგული დეპარტამენტი ძალიან მჭიდროდ ურთიერთობენ და თანამშრომლობენ ერთმანეთთან, იმიტომ რომ მოხდეს მათი საერთო ინტერესებით მოქმედება. როგორია ბაზარზე ახალი მოთამაშეების გამოჩენის საფრთხე? თუ თქვენ სექტორში შეიძლება ფულის გაკეთება და რენტაბელობის ნორმა არის მაღალი, კონკურენცია აუცილებლად შეიქმნება. ეს არის გარდაუვალი პროცესი ბიზნესში. თუ ადამიანები ხედავენ, რომ იმ საქმეში, რომელსაც თქვენ აკეთებთ, აქ არის მოგების მაღალი მაჩვენებელი, ბუნებრივია, ყველა ცდილობს შექმნას მსგავსი პროდუქტი. ამიტომ კონკურენტები არსებობენ ყოველთვის, შეიძლება დღეს ჩვენს მსგავს პროდუქტს არ აკეთებდეს არავინ, მაგრამ პოტენციურად მას ჰქონდეს იმის საშუალება, რომ ხვალდაზე შემოვიდეს ამ ბაზარზე. ამიტომ ჩვენ უნდა შევეცადოთ ყოველთვის ჰქონდეს ერთი ნაბიჯი რეზერვში იმისათვის, რომ გავუსწროთ ჩვენს პოტენციურ კონკურენტებს და შექმნათ გარკვეული ბარიერები, რა თქმა უნდა, კანონის ჩარჩოში, რომელიც ხელს შეუშლის ჩვენს კონკურენტებს გააკეთონ ზუსტად ისეთი ანალოგიური პროდუქტი, რომლითაც ჩვენ ვახცევთ წარმატებას ან რომელზეც ჩვენ შევქმნით საკმაოდ მაღალი მოთხოვნა. ბარიერების ერთ-ერთი გზა არის დაპატენტება, დღეს ნებისმიერი ბიზნესი, ბიზნეს იდეა, რომელიც არის პერსპექტიული, პირველი რასაც აკეთებენ ამ ბიზნესის დაწყების მსურველი ადამიანები არის ის, რომ ისინი აპატენტებენ საკუთარ იდეას და მაგალითად ამ ბრენდის, ამ სავაჭრო მარკის
თუ ამ კონკრეტული ფორმის ფორმით სხვას არ ექნება მსგავსი ტიპის პროდუქტების წარმოების თუ სერვისის წარმოების საშუალება. ანუ ის თავარი ღირებულება, რაც ჩვენ შევუქმენით ჩვენს პროდუქტს, რომლითაც ჩვენ ვცდილობთ საკმაოდ წარმატებული ბიზნესი ვქონდეთ, ერთგვარად ეს ვუკეთებთ ბარიერს, ფარს, რომელიც სხვებს უშლის ზუსტად აი ჩვენი ნოუ-ჰაუს გამოყენების უფლებას ჩვენი თანხმობის გარეშე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, დიდი ყურადღება აქვს მომხმარებელთან ურთიერთობას, აქტიურ კომუნიკაციას იმ კუთხით, რომ ჩვენ ყავდეს ლოიალური მომხმარებლების ბაზა და ლოიალური მომხმარებლები ჩვენი პროდუქტის მიმართ ბუნებრივია იქნება ეს მთავარი ოპერატესობა, რაც ჩვენს მომხმარებელს არ მისცემს იმ სურვილის გაჩენის საშუალებას, რომ გადავიდეს ჩვენ კონკურენტთან. რაც შეეხება შემდეგ საკითხს, როგორ დავიცავთ ჩვენს ინტელექტუალურ საკუთრებას, ამაზე ერთგვარად ვისაუბრე წინა სლაიდში, ეს არის დაპატენტება, ჩვენ ინტელექტუალური საკუთრების გაფორმება ჩვენს ბიზნესზე, რომ ჩვენ დავიცვათ საკუთარი ბიზნესი კონკურენტებისგან და ეს არის ერთგვარი ლეგალური ბარიერი, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ, რომ არ დავაყენოთ კიდევ ერთხელ უმეურვებს ჩვენი ბიზნესი გარკვეულ საფრთხის წინაშე. რამოცულობის საწყისი კაპიტალი გჭირდებათ, ჩვენ გადავდივართ იმ ნაწილზე, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ბიზნესში და როგორც კვლევები აჩვენებს დასავლეთში სტარტაპების დიდი ნაწილი სწორედ წარუმატებელია იმის გამო, რომ ადამიანები სწორად ვერ ითვლიან იმ თანხას, რომელიც შეიძლება დაჭირდეთ ბიზნესის დასაწყებად, ან რჩებათ ბევრი ნიუანსი, რომელიც არის გაუთვალისწინებელი ხარჯი, და ეს გაუთვალისწინებელი ხარჯები, როდესაც სხვადასხვა ფორს მაჟორის თუ გაუთვალისწინებელი გარემოებების გამო ხდება მათი საჭიროება, ბუნებრივია კაპიტალი არ არის საკმარისი, დგება კაპიტალის დეფიციტი და ეს საბოლოო ჯამში ბიზნესის განვითარება საკმაოდ აფერხებს. ამიტომ ინვესტორთან ურთიერთობაში აუცილებელია წარმოვადგინოთ გაწერილი ხარჯდაღრიცხვა, გაწერილი ანუ კაპიტალისტის მოცულობა, რომელიც ჩვენი გათვლებით საჭიროა ამ ბიზნესის დასაწყებად, და გარდა ამისა გარკვეული გაუთვალისწინებელი ხარჯების მუხლი, რომელიც ჩვენ საშუალებას მოგცემს კონდეს ერთგვარი რეზერვი, და ეს რეზერვი გამოვიყენოთ სწორედ იმ შემთხვევებისთვის, რომელიც არის გაუთვალისწინებელი, ან ჩვენგან დამოუკიდებლად შეიძლება მოხდეს. ამიტომ აი ამის განსაზღვრა ნებისმიერი სტარტაპის მსურველისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ინვესტორისთვის, როდესაც ჩვენ ვეუბნებით, რომ ჩვენი გვაქვს ჩვენს პროექტში გაუთვალისწინებელი ხარჯების მუხლი, არის ერთგვარად თავის დაზღვევა იმისგან, რომ რაც შეიძლება დაემუქროს ჩვენს ბიზნესს. შემდეგი საკითხი ეს არის, როგორ დააფინანსებთ საკუთარ ბიზნესს. ბუნებრივია საჭიროა გარკვეული საწყისი კაპიტალი, რომელიც არ ქონდეს იმ ადამიანს, ვისაც აქვს იდეა. ამიტომ არის რამდენიმე არჩევანი, როგორ მოვიზიდოთ დაფინანსება, როგორ დავაფინანსოთ ჩვენი ბიზნესი. ამაზე ჩვენ უფრო დეტალურად შემდეგ ლექციებშიც გვექნება საუბარი, მაგრამ ზოგადად შეიძლება იყოს ეს ჩვენი საკუთარი კაპიტალი, ანუ ოჯახის კაპიტალი, ანუ კაპიტალი. ეს შეიძლება იყოს საკრედიტო ბარათები, რომელიც ძალიან სახიფათოა და პრაქტიკულად არის ერთ-ერთი ყველაზე ხარჯიანი ნაწილი. არის ბიზნეს ანგელოზი, რომელიც არის ადამიანი, რომელსაც გააჩნია თავისუფალი ფინანსური რესურსი და მზად არის პერსპექტიულ იდეაში განათავსოს საკუთარი თანხა, თუმცა ესეთი ადამიანების პოვნა არც თუ ისე მარტივია ან დარწმუნება, რომ ჩვენ პროექტში ჩადონ ფული. ვენჩურული კაპიტალი, რომელიც სხვადასხვა მსხვილ კომპანიებს აქვს ფონდების სახით და ისინი მზად არიან მათი საქმიანობის შემავსებელი საქმიანობა დააფინანსო და ესეთი პროექტებს მისცენ გასაქანი. საბანკო კრედიტები, თუმცა ძალიან რთულია სტარტაპისთვის კრედიტის მოძიება, თუ მოვიძიეთ ესეთი კრედიტი, ბუნებრივია ის იქნება ძვირი და ძვირი ფინანსური რესურსი საკმაოდ აფერხებს და ხელს უშლის ბიზნესის წარმატებულად განვითარებას. და ასევე ერთ-ერთი გზა არის აქციების გამოშვება, თუმცა საქართველოში ეს ნაკლებად აპრობირებული მეთოდია და ამის პრაქტიკა თითქმის სტარტაპში არ არსებობს.
თუმცა უცხოეთში მცირე კომპანიებიც აქტიურად იყენებენ ამ საშუალებას და კაპიტალის მოძიების ერთ-ერთი საკმაოდ კარგი ფორმაა. თუმცა ბუნებრივი ამასაც აქვს თავისი ნაკლოვანებები ის, რომ თუნდაც შენი ბიზნესის წილში შემოგყავს ადამიანი და მას უნდა შეუთანხმო გარკვეული საკითხები, რომელიც შეიძლება შენ თვლიდე, რომ ბევრად უფრო უკეთესად შეძლებს მის გადაჭრას. ამიტომ აი ეს ბიზნესის დაფინანსების მოძიება და დაფინანსების წყაროების განსაზღვრა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი და შესაბამისად ამაზე უნდა იფიქროს ნებისმიერმა ადამიანმა, ვინცაც სურს ბიზნესის დაწყება.